Columbia Pictures-ი და Edison Research-ი წარმოგიდგენთ 2019 წლის კინოაფიშას. ის უკვე წლებია ბიულეტენების ბიზნესს აკონტროლებს და ამ საქმეში კონკურენტი არ ხავს. Тамар Швания, мафиозур трилерში, Тамар Цесковари. იგი ჩვეულებრივი ცხოვრებით ცხოვრობდა, სანამ მისი მყუდროება არ დაარღვიეს. ყველანი შედვართ. ის კი არ მიდის, სწორედ ახლა მოდის. ადამიანი, რომელიც გინებას გინებაში აჭერს. ბიჭო არის ნაძირალა და ქვეყნის მთავარი გურმანი და ქვეყნის მთავარი მენტორი. ქვეყნის მთავარი თავზე ხელაღებული ხდება ანტონიო გვარამია. ფილმში Desperado 2. ის ინტელექტ კლუბიდან პოლიტიკაში მეტეორივით ჩამოვარდა. ის სამოქალაქო ომს და ქვეყნის აღსასრულს აანონსებდა, თუმცა მისი სიტყვები არ გამართლდა. გედევან ფოფხაძე გაზვიადებულ თრილერში არმაგედევანი. ძირძველი სამტრედიელი თბილისის მერი ხდება, რომელიც ტროტუარებს მხოლოდ ვიწრო ხალხისთვის აგებს. იგი თბილის ნელ-ნელ ანიმაციურ ქალაქს ამსგავსებს. მოდის მსხვერპლი კახი კალაძე ანიმაციურ ფილმში ვარდისფერი პანტერა. ფილმი მოგვითხრობს არჩევნებზე, რომლითაც მსოფლიო შოკირებულია. საარჩევნო უბნებზე შავკურტკიანი უფრო მეტი იყო ვიდრე ამომრჩეველი. ერთ წრეზე დატრიალებული და უსრულებელი ქართულ-თურქული სერიალი „ქუჩური“. ისინი ბევრჯერ იყვნენ რუსეთში. რა თქვათ, წავიდეთ მოსკოვში. და დღესაც მოგზაურობას მხოლოდ ამ ქვეყნის მიმართულებით განაგრძობენ. ადამ არშანია და ირმა ინაშვილი ფსევდოპატრიოტულ დრამაში არც ერთხელ ამერიკაში. ის მთავრობაში ხალხის გადასარჩენად მოვიდა, მაგრამ შემთხვევით საკუთარი თავი შემოერჩინა. ირაკლი სესიაშვილი სამსართულიან სერიალში ჩაქცევა. ფილმი, რომელიც არჩევნებამდე 2 დღით ადრე გადაიღეს. ფილმი, რომელმაც ქვეყნის მომავალი შეცვალა. ფილმი, რომელმაც ხალხს პრეზიდენტი არჩევინა. სალომე ზურაბიშვილი. ფილმში მექანიკური კარტოფილი. მალე დან ლე სინემა ჟორჟიენ, ანუ საქართველოს კინოთეატრებში.